ასრულების ეროვნული ბიუროს მიერ დაყადაღებული ქონება ბიძინა ივანიშვილის დაჭესრებული ჯარიმის ოდენობას ბევრად აღემატება, განაცხადა ამის შესახებ კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა თინა ხიდაშელმა. მისი მომტრიცებით ბიძინა ივანიშვილის საკუთრებაში არც ქართულ ჯგუფის და არც ქართულ ბანკის ანდარიშები არ შედიოდა. ასრულების ეროვნულმა ბიურომ თბილისის სააპელაციო სასამართლოს მიერ 2012 წლის 20 ივნის დაცემული საახსრულებო ფურცლების აღსრულების უზრუნველყოფის მიზნით ყადაღა დაადო ბიძინა ივანიშვილის აქციების 100% ქართულ ჯგუფში, 100% ქართულ ბანკში და 21.7% სარციო საზოგადოება პროგრეს ბანკში. ახლა პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თამთა გაზაშვილი საუბრებს. თამთა, გამარჯობა. ახსრულების ეროვნულმა ბიურომ თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ 20 ივნის გაცემულ საახსრულებო ფურცლის აღსრულების მიზნით გუშინ ქართულ ბანკის ქართულ ჯგუფის აქციების 100%-იანი წილი დააყადაღა, რომელიც მათი თქმით ბიძინა ივანიშვილის საკუთრებაში იყო, ასევე პროგრეს ბანკის 21.7%. ქართულ ბანკის და ქართულ ჯგუფის წარმომადგენლების განცხადებით ეს გადაწყვეტილება აბსურდულია, რადგან ბანკი ქართულს მესაკუთრე ბიძინა ივანიშვილი არასოდეს არ ყოფილა. როგორც თინა ხიდაშელმა განგვიმარტა, პროგრეს ბანკთან დაკავშირებით ახსრულების ბიუროს გადაწყვეტილება გასაგებია, რადგან ბიძინა ივანიშვილი აქციების 21.7% მართლაც ფლობდა და მან გადაფორმების შემთხვევაში არ მიმართა ეროვნულ ბანკს. თუმცა თინა ხიდაშელი აქვე აცხადებს, რომ სხვა ბანკ ქართულსა და ქართულ ჯგუფთან მიმართებაში მიღებული გადაწყვეტილება აბსოლუტურად გაუმართლებელი არის. ასევე ის აცხადებს, რომ დაყადაღებული ქონება ბიძინა ივანიშვილისთვის დაკისრებული ჯარიმის ოდენობას გაცილებით აღემატება. პროგრეს ბანკთან დაკავშირებით ყველაფერი გასაგებია და ის წარდგენილიც იყო იმ ნუსხაში, რომელიც ადვოკატებმა წარადგინეს, როგორც ბიძინა ივანიშვილის საკუთრებაში მყოფი ქონება, თუმცა ქართულ ბანკში მას არასოდეს არ ჰქონია აქციები. შესაბამისად, ეროვნული ბანკის განცხადება იმის შესახებ, რომ მათ რაღაც ინფორმაცია არ ჰქონდათ გადაფორმების შესახებ, საერთოდ აბსურდის ტოლფასია, იმიტომ რომ ვერ გადააფორმებდა აქციებს, რომელიც არ ჰქონია ბიძინა. საჭესთვის, რომ ახსრულების ბიუროს ქონების აღწერისა და დაყადაღების აქში მითითებულია, რომ ახსრულებელმა ირაკლი ხვედელიძემ ქონების აღწერა და დაყადაღება განახორციელა ზუსტად 15 წუთში, ასევე ის, რომ ახსრულების ეროვნული ბიურო დაეყო მხოლოდ ეროვნული ბანკის მონაცემებს, რადგან ქართულ ბანკის პრეზიდენტი ნოდარ ჯავახიშვილი აცხადებს, რომ მან ვრცელი დოკუმენტი მიაწოდა ახსრულების ეროვნულ ბიუროს იმის დასამტკიცებლად, რომ ბიძინა ივანიშვილი არცერთი პროცესის მფლობელი არ იყო. შეგახსენებთ, რომ კონტროლის პალატის ორი ოქმის შესაბამისად თბილისის საქალაქო სასამართლომ ბიძინა ივანიშვილი 159 მილიონ ლარამდე ოდენობის ჯარიმით დააჯარიმა. ამის შემდეგ იურისტებმა სააპელაციო სასამართლოს მიმართეს და მათ ჯარიმა ფაქტურად გაანახევრეს. სწორედ ეს ჯარიმები გახდა ბანკ ქართულ ჯგუფისა და პროგრეს ბანკის დაყადაღების მიზეზი. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თამთა გაზაშვილი საუბრობ